მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 20 საათზე. ახალ ამბებს მე თორნიკე კვერენჩხილაძე გაგაცნობთ. Ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატი გიორგი მარგველაშვილი იქნება. ორსაათიანი მშელობის შემდეგ პოლიტსაბჭომ არჩევანი სწორედ ფილოსოფოს მარგველაშვილზე გააკეთა. მანამდე კი იყო აქტიური განხილვები და კანდიდატთა საკმაოდ ვრცელი სია. მარგველაშვილი საუბრებს პირდაპირ ეთერში თემის დეტალებზე. კოალიციამ საპრეზიდენტო კანდიდატი რამდენიმე კვირიანი მსჯელობის შემდეგ დაასახელა. დღის პირველ ნახევარში შეიკრიბა ქართული ოცნების პოლიტსაბჭო. სხდომის დასრულების შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ქართულ ოცნებაში მხოლოდ ერთ კანდიდატზე მსჯელობდნენ. ეს კანდიდატი კი განათლებისა და მეცნიერების მინისტრია, რომლის გვარი სავარაუდო კანდიდატებზე საუბრისას ყველაზე ხშირად ისმოდა. ჯერჯერობით უცნობია, ვინ იბრძოლებს პრეზიდენტის პოსტისთვის ოპოზიციური პარტიებიდან, თუმცა კოალიციის წევრები მიიჩნევენ, რომ საქართველოს პრეზიდენტი ოქტომბერში სწორედ გიორგი მარგველაშვილი გახდება. ქართული ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატის ვინაობა ცნობილია. ოქტომბერში პრეზიდენტობისთვის გიორგი მარგველაშვილი იბრძოლებს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ქვეყნის პირველი პირის პოსტზე განათლების მინისტრის კანდიდატურა უალტერნატივო რამდენიმე მიზეზის გამო იყო. ჩემი აზრით, კაცს აქვს ყველა თვისება ჭარბად იმისთვის, რომ ეს იყოს კარგი პრეზიდენტი. აი არც ერთი რომ კაცი იტყვი, რომ აი ესეთია, მაგრამ აი კიდევ რაღაც რომ მქონდეს, აი იქნებოდა კარგი. აი ესეთი რაღაც კიდევ დამატებითი მე გიორგიში ძალიან ბევრს ვეძებ და ვერაფერი ვერ მიგონია. ჩემი აზრით ეს არის საუკეთესო ვარიანტი, იდეალური ვარიანტი, ესეც ვიტყოდი. თუ რამე თვისებები შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, თუ რამე ღირსება შეიძლება ჰქონდეს ადამიანს, თანაც ამ პოსტზე საპრეზიდენტო ყველა ღირსება მას აქვს ჭარბად კიდევ გავიმეორებ. თავად მარგველაშვილი ამბობს, რომ კოალიციამ მას დიდი პასუხისმგებლობა დააკისრა. განათლების მინისტრის საპრეზიდენტო მარათონში აქტიურად ერთვება და საქართველოს მოქალაქეების მხარდაჭერის იმედი აქვს. ბუნებრივია, წინ არის ბრძოლა და ეს პოზიცია, რაც არსებობს გუნდში, უნდა გაიზიაროს ქართველმა ერმა და მხარი დაუჭიროს იმას, რასაც ჩვენ კოალიცია და მე მათ ვეტყვით და როგორდაც ჩამოვყალიბებთ ქვეყნის მომავალს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმუდობისთვის, იმ შიდა გუნდს, რომელმაც ასეთი პოზიცია დაიკავა და მე იმედი მაქვს, რომ შევძლებ, რომ არ გავამტყუნო ამ ხალხის იმედი და შევძლებ, რომ არ გავამტყუნო მომავალში ქართველი ამომრჩევლის იმედი. პრეზიდენტობის კანდიდატმა მედიასთან კიდევ ერთი კომენტარი კოალიციის ოფისის დატოვების შემდეგ გააკეთა. კარგი, მშვენიერი. კაიამინდია თანაც მე მომწონს. მარგველაშვილის კანდიდატურას და საპრეზიდენტო არჩევნებზე მის შანსებს დადებითად დაფასებენ კოალიციის წევრები, მათ შორის ირაკლი ალასანიაც, რომელიც ამბობს, რომ გუნდის გადაწყვეტილება მისთვის მოულოდნელი არ ყოფილა. პრემიერის თქმით, გადაწყვეტილება მისაღებია კობა დავითაშვილისთვისაც. რო ჩავდიოდით მე ბატონი დავითი და ბატონი კობა ერთად საუბრობდით. კობას არ გამოუთქვა. კობას არ გამოუთქვა უარყოფით რეაქცია. ხომაის მოხსენიო. ყველა ღირსებით შემკობილი კაცია და მეც მგონია, რომ ღირსეული კანდიდატია და ამასთან ერთად დარწმუნებული ვარ შინაგანად, რომ ამ არჩევნებში ჩვენი კანდიდატი გამოიმარჯვებს. ის არის ძალიან შრომის მოყვარე, კეთილსინდისიერი, უპატიოსნესი ადამიანი, ძალიან ნიჭიერი და მე ვამაყობ დღეს იმით, რომ ჩვენ გუნდს ხავს ასეთი კანდიდატურა, როგორც ბატონი გიორგი. როდესაც გიორგის კანდიდატურა დადგა, შემდეგ ყველას თანხმობის შემდეგ სხვა კანდიდატურები არ განგვიხილია. თუ რა თქმა უნდა, სხვა კანდიდატები იყო, ამის შესახებ მედიაშიც იყო, მაგრამ არავის წინააღმდეგობა არ გამოუთქვამს, ყველამ ერთხმად დაუჭირა მხარი, დაუჭირეთ მხარი გიორგის კანდიდატურას. იმ ტიპის პრეზიდენტი, რომელსაც ჩვენ ვირჩევთ, საპარლამენტო რესპუბლიკის პრეზიდენტი, წარმომადგენლობითი ფუნქციებით, რომელიც თავისუფალია აღმასრულებელი ხელისუფლების ფუნქციებისაგან, მე ვფიქრობ, გიორგი მარგველაშვილი ამ თვალსაზრისით იყო ოპტიმალური კანდიდატი, ვინც კოალიციის შიგნიდან და სხვაგან ჩვენ არც ვიხედებოდით. ძალიან ბევრი ისეთი თვისების მატარებელია გიორგი, რომელიც
სწორედ აი ამ ახალი მოდელით, რომელიც ამოქმედება ოქტომბრის კონსტიტუციით, იმ პრეზიდენტს ჭირდება და მოუხდება. მას აქვს საოცარი ნიჭი კრიზისული და კრიტიკული კონფლიქტური სიტუაციების მართვის, ურთიერთობების დაბალანსების, კომუნიკაციის საოცარი უნარი, ასევე ანალიზისა და ხედვის ძალიან კარგი სივრცე და არეალი. ეს ბევრი ეს თვისება, რომელიც ახალი ტიპის და თანამედროვე ტიპის საინტერესო კონგლომერაციის ძლევა მომავალი პრეზიდენტის და პოლიტიკოსის. ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის ვინაობის საჯაროდ გამოცხადებამდე კოალიციის პოლიტსაბჭო ივანიშვილის ბიზნეს ცენტრში 2 საათზე მეთხანს მსჯელობდა, რის შემდეგაც გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრმა კოალიციის ოფისში შეკრებილ უმრავლესობის წარმომადგენლებს გააცნო. Როგორც მოისმინეთ, დღეს ითქვა, რომ პოლიტსაბჭო მხოლოდ ერთ კანდიდატურაზე მსჯელობდა, თუმცა აქამდე კიდევ რამდენიმე გვარზე იყო საუბარი და დღევანდელ პრესკონფერენციაზე პრემიერის მისამართით დაისვა კითხვა სალომე ზურაბიშვილთან და ირაკლი ალასანიასთან დაკავშირებითაც. ბიძინა ივანიშვილის თქმით, სალომე ზურაბიშვილი არ არის კოალიციის წევრი, რაც შეეხება ალასანიას. პრემიერი ამბობს, რომ მას თავის უწყებაში უამრავი საქმე აქვს, რომელსაც ბრწყინვალე დართმევს თავს. მე შეხვედრა მქონდა მასთან ადრეც და დღესაც მქონდა შეხვედრა, მართლა ბზანებთ. მე რავალჯერ გამიცხადებია და დღესაც შემიძლია განვიმეორო, რომ დიდი სურვილია ჩემი, რომ მესამე ცენტრი კოალიციის გარე ოპოზიცია გააძლიერდეს და ჩამოყალიბდეს. სხვა პოლიტიკოსებთანაც მქონია მე ამის მსგავსი საუბარი. ქალბატონ სალომესთან მისი პარტიის გაძლიერებაზე არ განიხილებოდა რამე, თუ მას ეს სურვილი არ გამოუთქვას, მაგრამ თანამშრომლობაზე იყო მუდამ საუბარი. დღესაც ქალბატონ სალომემ გაიგო კანდიდატურის შესახებ. ის არ არის ჩვენი გუნდის წევრი. შესაბამისად, მე სხვა გუნდის წევრზე ვეღებ პასუხისმგებლობას. ის თავისუფალია თავის გადაწყვეტილებებში. თავისუფალ დემოკრატებს აქვთ ეს პოზიცია და სხვა დანარჩენებს აქვთ საპარლამენტო პოზიციაზე მიდრეკილება. ეს ნორმალური, ესიც კარგი გამარჯვება იყო და კარგი ნაბიჯი იყო, როდესაც ჩავწერეთ დეკლარაციაში. ეს შეუძლია ირაკლიმ შეიცვალოს საათზე და შეიძლება შეცვლილიც აქ დღეს, თუ არა შეიძლება ხვალ შეიცვალოს, შეიძლება არასდროს არ შეიცვალოს და თავის პოზიციაზე დარჩეს. მანუ ამაში უნდა დაარწმუნოს თავისი საზოგადოება და ამას ჭირდება თავისი პროცედურები, ამას აქვს თავისი ნორმები დღეს კონსტიტუციით. ესეა, როგორც დგება, იმის გადახედვა არ ხდება, არავინ არ აპირებს. როგორც იცით, ოქტომბრის შემდგომ იმ კონსტიტუციით ვაპირებთ ჩვენ სარგებლობას, ამის შემდგომ დგება პროცედურები, პოლიტიკური პროცესი გრძელდება. და როგორც ვინ როგორ მოახერხებს და რა მოუნდება საბოლოო ჯამში, ყველაფერს გადაწყვეტს ჩვენი საზოგადოება. მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი არჩევნების თარიღს დანიშნავს, გიორგი მარგველაშვილი განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პოსტს დატოვებს და საპრეზიდენტო მარათონში ოფიციალურად ჩაერთვება. მისი შემცვლელის ვინაობა ჯერჯერობით უცნობია. აქვე გეტყვით, რომ დღეს პრემიერმა მიხეილ სააკაშვილს არჩევნების თარიღის დანიშნვისა და გადადგომისკენ მოუწოდა. მადლობა ნათია. პირდაპირ ეთერში ნათია ორველაშვილი საუბრობდა. 44 წლის პრეზიდენტობის კანდიდატი, მისი კარიერის მნიშვნელოვანი ნაწილი საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტს უკავშირდება. გიორგი მარგველაშვილი იყო ჯიპას რექტორი, კითხულობდა ლექციებს. შემდეგ ის ნობურჟანაძის ოპოზიციურ პარტიაში გაერთიანდა. მოგვიანებით კი ისევ ჯიპაში დაბრუნდა. ბიზნესმენის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მარგველაშვილი ქართული ოცნების აქტიური მხარდამჭერი ხდება, არის ვიცე-პრემიერი და განათლების მინისტრი. მის სახელს რამდენიმე სკანდალსაც უკავშირებენ აგრარული უნივერსიტეტის ირგვლივ განვითარებული მოვლენები და შრომის კოდექსზე გულახდილი საუბარი სტუდენტებთან. მართა არ დაშელია ფილოსოფოსის პოლიტიკურ გზაზე. მე ბატონ ბიძინას ეს საკითხი განხილული აქვს დათო უსუფაშვილთან. ჩემთვის ასეთი ფორმულირება ჯერ არ არის ცნობილი, ანუ რა გადაწყვეტილება იქნა მიღებული გუნდში, ასე რომ. ეს ინტერვიუ ქრონიკას გიორგი მარგველაშვილმა 5 დღის წინ მისცა. მიუხედავად იმისა, რომ განათლების მინისტრის სახელი პოტენციურ კანდიდატთა სიაში თავიდანვე ფიგურირებდა, მართველი გუნდის გადაწყვეტილება გარკვეულწილად მოულოდნელი აღმოჩნდა. გიორგი მარგველაშვილის ფილოსოფიის დოქტორის გამოსვლები აზრთა სხვადასხვაობის მიზეზი არაერთხელ ყოფილა. ბოლო სკანდალი ჯიპაში გაკეთებულ განცხადებას უკავშირდება. ნიშულმა საკუთარ გუნდს მარგველაშვილის აზრის გათვალისწინება და კანონ პროექტში კორექტირების შეტანა სთხოვა. როზა ლუქსემბურგამდე კახა ბენდუკიძე იყო, უბრალოდ მისი კუთვნილი აგრარული უნივერსიტეტი. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ ამ უმაღლეს დაწესებულებას ავტორიზაცია შეუჩერა, რამაც ნაციონალური მოძრაობის წევრების მკვეთრი რეაქცია გამოიწვია. აგრარული სტუდენტები კი საპროტესტო აქციაზე ქუჩაში გამოვიდნენ. კონფლიქტი უნივერსიტეტსა და სამინისტროს შორის აგრარული ხელმძღვანელობის მიერ სამინისტროს მოთხოვნების შესრულების შემდეგ გამოიწურა. მოვლენების რეზიუმე მარგველაშვილმა საზოგადოებრივ
ცნობილი მაუწყებლის ეთერში გააკეთა. ვინ არის მოგებული იმით, რომ აგრარულ უნივერსიტეტს გაუქმეს ავტორიზაცია? ბატონ დავით, აი ისტორიული კითხვა დასვით რა. Უპასუხეთ ისტორიულადვე მაშინ. სახელმწიფო სახელმწიფო სტრუქტურის ფუნქციონირებით ვინ მოიგო, მეკითხებით? თქვენ სახელმწიფო გონიათ ფეხბურთის გუნდი რომ უნდა მოიგოს ამ გადაწყვეტილებით 0 ვინმესთან? ამ გადაწყვეტილებით. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებული ბიოგრაფიის მიხედვით, გიორგი მარგველაშვილმა განათლება საქართველოში და ჩეხეთში მიიღო. მას უმაღლეს სასწავლებლებში სხვადასხვა პოზიცია ეკავა. მათ შორის 93 წელს მარგინალური მდგომარეობების ფსიქოლოგიურ ლაბორატორიაში. პრეზიდენტობის კანდიდატმა კვირის აზრები საზოგადოებას ერთ-ერთი ქართული ტელეარხიდან გაუზიარა. გადაცემა ეთერში საპარლამენტო არჩევნებიდან ორ დღეში გავიდა. გილოცავთ ყველას, მათ შორის ნაცებსაც, ვინც ჯერ ვერ ხვდებით რა ძალიან კაი ამბავი მოხდა თქვენ თავს. ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის დასახელების შემდეგ პირველი შეფასებები გააკეთა ნაციონალურ მოძრაობაში. აღნიშნავენ, რომ მარგველაშვილის კანდიდატურა პრემიერ-მინისტრის ახირება. კიდევ რა განცხადებები გააკეთა და როგორია ექსპერტთა პროგნოზი? მიშა ფეიქრიშვილი საუბრებს პირდაპირ ეთერში. ერთ-ერთი პირველი, რომლებიც გამოეხმაურნენ ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის დასახელებას, იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. დავით დარჩიაშვილი აცხადებს, რომ საკმაოდ სუსტი საპრეზიდენტო კანდიდატი დაასახელა დღეს კოალიციამ. გარდა ამისა, ისინი აღნიშნავენ, დავით დარჩიაშვილი ასევე აღნიშნავს, რომ პრემიერისა და გიორგი მარგველაშვილის მეგობრობა უკავშირდება, შესაძლოა უკავშირდებოდეს რუსეთთან დამოკიდებულებაში საერთო პოზიციებს. აქედან გამომდინარე, დარჩიაშვილი აცხადებს და პროგნოზირებს, რომ ამ კუთხით საპრეზიდენტო კანდიდატს გამარჯობა გაუჭირდება. ამ საკითხებთან დაკავშირებით და კოალიციის საპრეზიდენტო კანდიდატთან დაკავშირებით ჯერჯერობით კომენტარები არ გაუკეთებიათ სხვა პოლიტიკურ პარტიებს. როგორც ჩვენთან საუბარში მათ განაცხადეს, უახლოეს დღეებში იგეგმება კიდევ რამდენიმე პარტიიდან საპრეზიდენტო კანდიდატის დასახელება. მათ შორის არის თავისუფალი საქართველო კახაკუკავას ლიდერობით და ის აღნიშნავს, რომ უახლოეს დღეებში ამ საკითხებთან დაკავშირებით სპეციალური პრესკონფერენცია გაიმართება. ნაცნობობიდან აღსენდება, ზოგჯერ კარგი იუმორი ჰქონდა ხოლმე, ან სასიამოვნო მოსაუბრე იყო, მაგრამ შემდგომ რაც ჯერ ბურჯანაძეს დაუკავშირა თავისი საწყისი პოლიტიკური კარიერა, მერე ისაუბრა რუსეთის განსაკუთრებულ როლზე და დანიშნულებაზე და ეს არაერთხელ ხდებოდა და ბოლოს გახდა პირადი ფავორიტი ბატონ ივანიშვილის, რომელმაც თქვა, რომ იგი მოწყვლადია, ანუ რანიმეა, მაგრამ მაინც ეს ვთქვათ ყველაზე საინტერესო სახეა მისთვის, არ ვიცი ეს ვთქვათ ფილოსოფიური საუბრების შედეგია თუ რუსეთზე აზრთა თანხვედრის, ჩემი გზები მასთან გაიყო. მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, მის ზურგს უკან, რომ პრემიერ-მინისტრი დგას, ეს იქნება საკმაოდ მართლა მოწყვლადი კანდიდატი. ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატს აფასებენ ასევე ექსპერტები და ერთგვარ პროგნოზებსაც აკეთებენ. ექსპერტთა ერთ-ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ უმჯობესი ექნებოდა კოალიციას საპრეზიდენტო კანდიდატი ზაფხულში დაესახელებინა. ნაწილი კი მიიჩნევს, რომ გიორგი მარგველაშვილი საინტერესო ფიგურაა ქართულ პოლიტიკაში და მისი გამარჯვება დაუკავშირდება მხოლოდ და მხოლოდ ერთ-ერთ მნიშვნელოვან პირობას, პრემიერ-მინისტრის უპირობო მხარდაჭერას. გიორგიაშვილი პრეზიდენტად ალბათ ამის წარმოდგენილი ცოტა ძნელი არის, თუმცა საქართველოს როგორც პარადოქსების ქვეყანა, ყველა ვინც კი ჩვენი ლიდერი ბოლო პერიოდში ყოფილა, შეიძლება თქვა, რომ წარმოდგენელი იყო, მაგრამ წარმოსადგენი გახდა. სპეციფიური პერსონა არის, ერთი მხრივ განათლების მინისტრობა მას რაც მოასწროყოს თქვენ ვერ დავასახელებთ, რომ აისტანი წარმატებული იყო, თუმცა იმასაც ვერ ვეთქვით, რომ წარმატებელი იყო. რაც შეეხება პრეზიდენტობის კანდიდატურად, მასზე წამოძახება რაიმესი საერთოდ ზოგადად ძნელი, ამიტომ ოპონენტებს გამკლავება მასთან გაუჭირდებათ. უპრიანი იქნებოდა საკუთარი კანდიდატის დასახელება არა შუა მაისში, არამედ ივლისის ბოლოს. ამით მოიგებდა თავად პოლიტიკური სიტუაცია, გულისხმობს სიმშვიდეს და აუცილებლობას, რომ მინისტრი გადამდგარიყო, რაც შეიძლება გვიან თავისი თანამდებობიდან. კარგია, რომ მას ჰქონდა ნახევარი წელი მაინც მინისტრობის გზით გარკვეული ტრენინგი გაეარა და ამავე დროს მისი მაღალი მოქალაქეობრივი კულტურა, განათლება, ყველა ის წინაპირობა, რომელმაც შესაძლოა გადამწყვეტი როლი ითამაშოს.
გიორგი მარგველაშვილი უკვე მეორე კანდიდატია, რომელიც დასახელდა. ამ დრომდე დასახელებული იყო მხოლოდ ერთი კანდიდატი ლეიბორისტული პარტიიდან, შალვა ნათელაშვილი. როგორც უკვე აღინიშნეთ, მომავალ კვირაში იგეგმება კიდევ ერთი კანდიდატის, საპრეზიდენტო კანდიდატის დასახელება ოპოზიციური პარტიიდან, რაც ეხება ნაციონალურ მოძრაობას. შიდა პრაიმერის ჩატარების შემდეგ სავარაუდოდ ნაციონალური მოძრაობა საკუთარ კანდიდატს ზაფხულში გამოავლენს. Ალობა მიშაელ ბიშაფეიქრიშვილი იყო საქართველოს პრეზიდენტის მორიგი ხმაურიანის შეხვედრა ამჯერად ილიას უნივერსიტეტში. მიხეილ სააკაშვილი უმაღლესი სასწავლებლის შენობაში სტუდენტების ნაწილმა და პოლიტბატონის სტატუსით გათავისუფლებულმა პირებმა შეძახილებით შეაცილეს და გამოაცილეს. ქრონიკამ დახურული შეხვედრის ამსახველი ვიდეო მასალა მოიპოვა. პირდაპირ ეთერში ლევან ჩუგოშვილი გააგრძელებს თემას. Ორ საათს გაგრძელდა პრეზიდენტისა და სტუდენტების შეხვედრა ილიას უნივერსიტეტში და თესეუს გუშინდელი შეხვედრის მსგავსად დღევანდელი შეხვედრაც პრეზიდენტის აღმოჩნდა. ხმაურიანის შეხვედრის დასრულების შემდეგ პირველი კომენტარები ჩვენთან გააკეთეს იმ სტუდენტებმა, რომლებიც უშუალოდ ესწრებოდნენ დღევანდელ შეხვედრას, თუმცა ქრონიკა მოიპოვა უშუალოდ ის ვიდეო ჩანაწერიც, რომელიც გადაღებულია შეხვედრაზე. ეს ვიდეო ჩანაწერი ჩვენ მოგვაწოდეს სტუდენტებმა და ამ მასალაში პრეზიდენტი სოფელ ჭორვილას შესახებ საუბრობს. ხმაურით დაწყებული შეხვედრა სტუდენტებთან ხმაურითვე დასრულდა. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში მისული პრეზიდენტი ადგილზე შეკრებილმა მოქალაქეებმა შენობიდან შეძახილებით გააცილეს. ასტუხის აჩუქრად პრეზიდენტს პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებულმა პირებმა აქსესუარი ჯერ სააკაშვილის მანქანას ესროლეს, მოგვიანებით კი მისი პრეზიდენტისთვის გადაცემა გიგი თეუზაძეს თხოვეს. ეს თქვენს პრეზიდენტს გადაეცით ჩემგან საჩუქრად. სტუდენტი. სტუდენტი ვარ, ხელი მე არის. გულიბერევა ჩორვილის იდეაზე. იმიტომ კი როგორც სოფლის გულიბერევა იმ იდეაზე. შეხვედრის ეს ვიდეო ჩანაწერი ქრონიკა სტუდენტებმა გადასცეს. მასალაში, სადაც პრეზიდენტი სოფელ ჭორვილაზე საუბრობს, სტუდენტების აპლოდისმენტები ისმის. არ მინდა ის, რომ საქართველო იქცეს ამ ტიპის წარმონაქმნად, სადაც ხალხზე უვლებიან, რომ თქვენ არავინ არც არ გეკითხებათ, დივანზე წამოთეთ, პირები გააკეთეთ, მაცივრები ღიადატოვეთ და ჩვენ მოვალთ ყველაფერს შეგივსოთ. ერთი რამის არაცოდ, რომ ხმას არ ამრიგებთ. თუ გინდა თქვენ კონდეს ქვეყანა, უნდა ხელი გააძლიოთ და არავლოდიო იმას, რომ მაცივარ უნდათა გაკეთოთ. პრეზიდენტისა და სტუდენტების ამსახველი ვიდეო მასალა დღის ბოლოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამაც გაავრცელა. რა გაკეთდა მაშინ იმისათვის, რომ ომი არ მომხდარიყო. რა გაკეთდა იმისათვის, რომ საგარეო ურთიერთობა რუსეთთან უფრო მეტად დაწყობილი ყოფილიყო და ჩვენ იმ შედეგამდე არ მივსულიყავით და საბოლოოდ არ მიმგვეღო კრიზისი და უამრავი დახოცილი ადამიანი. 2008-ში ყველაფერი მიდიოდა ომისკენ. რა თქმა უნდა, თემსოფრიოს ამაზე ველაპარაკებოდით, რა თქმა უნდა, უამრავი სამშობლო გეგმა შემუშავდა. სამწუხაროდ ერთ-ერთი გზა ამის თავიდან აცილების მაშინ იყო, რომ ყველაფერზე რასაც ჩვენ მოკეთებთ, გვექო არ ის კი არა რიტორიკაზე. რამდენი ციტატა მოიღეს ჩვენ პოლიტიკურ ოპონენტებმა, სადაც პუტინს არ ვიცი თავი როგორ მოუქრო, როგორ მოეფერო, როგორ შევაქო, როგორ ცაში ავიყარო. მართლა მოკეთებდი ამას. კითხვა არ მაქვს, უბრალოდ დიდი მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისთვის. და ანუ ძალიან ანუ ადამიანებს, რომელსაც ისეთ უკმაყოფილება აქვს და რაღაც ასე შემდეგ, მე ვამაყობ, რომ თქვენ ხართ საქართველოს პრეზიდენტი და დიდი მადლობა ყველაფრისთვის. შეხვედრიდან გამოსული სტუდენტების მოსაზრებები განსხვავებულია. მათი ნაწილი ამბობს, რომ სააკაშვილმა ყველა კითხვას ამომწურავი პასუხი გასცა. ნაწილი ამტკიცებს, რომ ქვეყნის პირველმა პირმა კრიტიკულ შეკითხვებზე პასუხებს თავი აარიდა. პრეზიდენტმა თავის გამოსვლით დროს ყველა თავის წვავე შეკითხვას არიდა თავი და მე ფიქრობ რომ და თავისი დროის უდის ნაწილი დაუთმო თავის მართლებას და მე ფიქრობ რომ ასეთი შედეგი სტუდენტებთან და შეხვედრა არაფრის შედეგის მომტენიერია და ფიქრობ რომ მისი რეიტინგი დღევანდელ შენ უფრო დაეცემა და კატასტროფულ სხვას მიმოხრება. რეალურად წვავე კითხვები როგორც ასეთი თითქმის არ ყოფილა, რამდენიმე დავუსვით შეიძლება ითქვას წვავე კითხვები. რაც შეეხება ჩემ შეკითხვას პირადად, მე სანამ შეკითხვის დროს რაღაც კონკრეტული განცხადება შესავალივით, სადაც ახსენა ჭორვილა ძალიან ცუდად და მე გადავწყვიტე კითხვის დასმამდე შევხებოდი ამ საკითხსაც და ვუთხარი რომ მე ვარ ამაყი, რომ ვარ ჭორვილელი და ის რასაც ამბობდა და ფიქრობდა ჭორვილას
საათზე იყოს ციცრუე, რადგან მან ახსენა, რომ თურმე ხალხი კარაფერს არაკეთებს და ბიძინა ივანიშვილი ტყუილად აძლევს ხალხს ფულს. მან შემდგომ გაღიზიანდა, რომ ვთხარი, რომ მე ჭარულელი ვარ და ის ასე არ იყო, რასაც ამბობდა და მან თქვა, რომ მე მეზიდება ჭარულა და ჭარულიზაცია ახსენა კიდევ. იყო მთან შეკითხვები, რა თქმა უნდა, იყო ციხის კადრებზეც შეკითხვები, განათლებაზეც იყო შეკითხვები, ჯანდაცვალზეც. ანუ ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ ეს შეხვედრა არ იყო ესე, როგორც ამობენ, გასაიდუმლებული, ჩვენ გვაქვს არგუსი ეგრეთ წოდებული, სადაც იყო მოწოდებული ინფორმაცია ყველასთვის აჯერო, ვისაც უნდა დაესწრებოდა. მაგრამ იყო რეგისტრაციის ვადები შეზღუდული და ამიტომ ბერბაში ვერ დაესწრო შეხვედრას. აქციის ფონზე გამართული შეხვედრა სტუდენტებსა და პრეზიდენტს შორის 2 საათს გაგრძელდა. მას 100-მდე სტუდენტი დაესწრო. პრეზიდენტი სტუდენტებს ბოლო 2 დღეში უკვე მეორედ შეხვდა. მე შეგახსენებთ, რომ გუშინ ქვეყნის პირველი პირი ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმყოფებოდა. დღეს ის ილიას უნივერსიტეტს სტუმრობდა და ჩვენი ინფორმაციით ქვეყნის პირველი პირი მომდევნო დღეებში კიდევ რამდენიმე უმაღლეს სასწავლებელში მისვლას გეგმავს. მადლობა ლევან, ეს ლევან ჩუგოშვილი იყო. ლოპოტის ხეობაში სპეცოპერაციის დროს დაღუპული ჩეჩენი და ქისტი ახალგაზრდების მშობლები ხელახალ განმეორებით ექსპერტიზაში დამოუკიდებელი ექსპერტების ჩართვას მოითხოვენ. ასლან მარგოშვილის მამა მერაბ მარგოშვილი აცხადებს, რომ უკვე მეოთხე დღეა გამოძიება ხელოვნურად აჭიანურებს საქმეში დამოუკიდებელი ექსპერტის ჩართვას. მისი განცხადებით, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციისა და საახალხო დამცველის დახმარებით გარდაცვლილთა მშობლები მოლაპარაკებას საგამოძიებო ჯგუფთან აწარმოებენ, თუმცა უშედეგოდ. როგორც მშობლები ამბობენ, თუ მოლაპარაკებები არ შედგება, პროტესტის ნიშნად სოფელ დუისში გვამების დასაფლავებისა და ასევე დარჩენილ 4 გვამზე ექსგუმაციის ჩატარების საშუალებას არ მისცემენ. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ისინი საპროტესტო აქციების, მათ შორის შიმშილობის გამოცხადებასაც გეგმავენ. რა არის, ვერ გავუგე, ამ მთავრობას უგე, პარტიის მთავრობას უგე, თუ გამოძიება არის, ექსპერტი რას უშლის მანდ? ხო არაფერს არ უშლის. ჩაატარონ, ჩვენი მოთხოვნა დააკმაყოფილონ. ექსპერტი ჩაატარონ, მე დაუმარხავთ კიდევაც ყველა და ჩვენ ვითანაშოვრებთ გამოძიებასთან ერთად. ჩვენ კატეგორიულად მოითხოვთ სამივე მშობელი, თუ ექსპერტიზაზე არ დაიშვება ჩვენი კანდიდატურა, მაშინ ჩვენ არ დავამარხვინებთ მაგათ დვის სასაფლაოზე. რა გეგმებით დაბრუნდა გივით არგამაძე საქართველოში? სამთვიანი პაუზის შემდეგ ის უკვე თბილისშია და აქტიური პოლიტიკური ცხოვრების განახლებისთვის მზად არის. ინტერპოლის მიერ არგამაძეზე შეწყვეტილი ძებნის მიუხედავად, ის რუსეთის საგამოძიებო ორგანოებში რევოლუციის ხელშემწყობის და დამფინანსებლის სტატუსს ისე ინარჩუნებს. დაბრუნდა, რომ ქართულ პოლიტიკაში აქტიურად ახალი ძალებით ჩაებას. ამბობს, რომ ევროპაში გატარებულ სამთვეში საკუთარი სიმართლე უკვე დაამტკიცა. გივით არგამაძე მიიჩნევს, რომ საქართველოს საზღვრებს გარეთ დრომ ფუჭა დარჩაიარა. მე ვფიქრობ, საკმაოდ წინა პრეცედენტებთან შედარებით საკმაოდ მოკლე ვადა იყო. ჩემც სრულად იყო, რა თქმა უნდა, საქართველოში არ ყოფნა ესეთ სიტუაციაში 3 თვის განმავლობაში. მაგრამ მე ვფიქრობ, იყო პრინციპული და მნიშვნელოვანი იმის დამტკიცება, რაც მე დავამტკიცე ახლა ევროპაში, რაც დავამტკიცე აქტიურად პუტინს. სააკაშვილის მთავრობისგან მიღებული დაფინანსებით მასობრივი არეულობის ორგანიზება რუსეთში ასე უწოდეს ხმაურიან საქმეს, რომელმაც გამოძიება გივით არგამაძის კვალზე გაიყვანა. გეგმავდა თუ არა ქართველი პოლიტიკოსი რუსეთში არეულობას? კითხვა იქ ჯერ კიდევ აქტუალურია. ამფარული ჩანაწერის მიხედვით, გივით არგამაძე რუსეთის მემარცხენე ოპოზიციური ფრონტის ლიდერს სერგეი უდალცოვს ესაუბრება და რევოლუციის მოსატყობად ამზადებს. ტელეკომპანია NTVM-ს ჩანაწერის საგამოძიებო ფილმ „პროტესტის ანატომია“ ორში აჩვენა. მალევე რუსულმა მედიამ კიდევ ერთი ფარული ჩანაწერი გაახმაურა. აქ ირკვევა, რომ რევოლუციისთვის საჭირო ფულს ორგანიზატორები ლონდონში ეძებენ. ჩვენ ზუსტად უნდა გავწეროთ სამოქმედო გეგმა, ზუსტად უნდა ვიცოდეთ ამას, რა შეიძლება მოხდეს. რაც შეეხება საჭირო თანხებს, ამისათვის მოლაპარაკებებზე წასვლა ლონდონში მოგვიწევს. გამოძიება, რომელიც მოსკოვსა და რუსეთის ფედერაციის სხვა რეგიონებში ჩატარდა და რომელიც მასობრივი არეულობების ორგანიზებაში დამნაშავეთა გამოვლენას ითვალისწინებს, გივით არგამაძის მიერ უდალცევის, რაზბოზჟაევისა და ლებედევის უკანონო საქმიანობის დაფინანსების ფაქტს ადასტურებს. რეალურია თუ არა ჩანაწერები, რომელშიც გივით არგამაძის პერსონა ფიგურირებს, რუსეთის საგამოძიებო კომიტეტი ისე ვიკვლევს. თუმცა გივით არგამაძემ ბრალდებები მაშინვე უარყო. მის წინააღმდეგ აგორებულ კამპანიაში კი რუსული მედია დაადანაშაულა.
ჩემთვის ოპოზიციონერებთან შეხვედრა ძალიან საინტერესოა და ზოგადად საინტერესოა ოპოზიციური მოძრაობა, მით უმეტეს ახლა, როდესაც ჩვენ თავად ვიმყოფებით ოპოზიციურ ბანაკში. ჩემი სიმპათია ერთმნიშვნელოვნად რუსეთის, მისი მოქალაქეების მხარესაა. პუტინი არამხოლოდ რუსეთის პრეზიდენტია, არამედ ეს არის ადამიანი, რომელმაც ჩემს ქვეყანასთან ომი აწარმოა. გივი თარგამაძის თანაგუნდელები მიიჩნევენ, რომ დრომ ყველაფერს თავისი სახელი დაარქვა. თარგამაძეზე ინტერპოლში ძებნა შეწყდა. მადლობა ღმერთს, არსებობს ობიექტორიო საგამოძიებო ორგანოები, რომლებიც რეალურ ვითარებას ობიექტურად აფასებენ და ინტერპოლის ოფიციალური სამსახურების მიერ უარყოფილი იქნა ეს მოთხოვნა და პრაქტიკულად ის შეზღუდვები, რომლის მოთხოვნა დაწესებასაც ითხოვდა რუსეთის ფედერაცია გივი თარგამაძის ძინამდე, მოხსნილი და გაბათილებული არის. სამშობლოში დაბრუნების გადაწყვეტილება თარგამაძემ მას შემდეგ მიიღო, რაც რუსეთის მოთხოვნებით დაწყებული ძებნა ინტერპოლის ბიუროს შეწყვიტა. ის თბილისში გამთენიისას დაბრუნდა და მზადაა ყველაფერზე ღიად უახლოვეს ხანებში ისაუბროს. საპარლამენტო უმცირესობის ერთ-ერთი ლიდერი თანაგუნდელებთან ერთად სამომავლო ორიენტირებზე მუშაობას გეგმავს. ქვემო ქართლის გუბერნატორი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ტყუილში ადანაშაულებს. დავით კირკიძე ამბობს, რომ სამინისტროს საზოგადოება შეცდომაში შეხვდა. გუბერნატორის განცხადებით 2012 წლის 20 ოქტომბრის მთავრობის დადგენილებით თბილისი წითელი ხიდის საავტომობილო გზის თბილისი რუსთავის მონაკვეთზე უფერული ზონა სწორედ მისით მოთხოვნით მოიხსნა, იქიდან გამომდინარე, რომ ამ ტერიტორიით მსხვილი ინვესტორები იყვნენ დაინტერესებულები. კირკიძე ასევე აღნიშნავს, რომ სამინისტროს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ვინმე გვიმრაძეს 2012 წლის 24 ოქტომბერს მთავრობის განკარგულების მიღებიდან 4 დღეში 8057 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი გადაეცა და თითქოს ამ ტერიტორიის გასხვისება ხელს უშლის ავტომაგისტრალის მშენებლობას სიცრუეა. ქვემო ქართლის გუბერნატორის განცხადებას გამოეხმაურა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია. მის თქმით, მასალების საგამოძიებო უწყებას უკვე გადაეცა და სიმართლეს პროკურატურა დაადგენს. ეს ორია, სადაც ახლა გავართ, რომელიც ეკითხის ბატონ გვიმრაძეს, გზის ცენტრალური ღერძიდან შეგიძლია თქვენს გადაამოწოთ, ეგ არის გზის ცენტრალური ღერძი, დაშორებული არის 90 მეტრის მანძილის. აი ახლა ჩვენ უყოფებით აქ. ხოლო ქალაქის შიდა გზიდან მოშორებული არის 20 მეტრი. ეს არავითარ შემთხვევაში, ეს არის ახალი პროექტი, რომელიც მინისტრმა და მინისტრობამ თქვენ არ გაჩვენათ. ჩვენ არ გავჩერდებით და ვაიძულებთ მთავრობას, რომ თბილისი რუსთავის გზის მშენებლობა გააგრძელოს. ამ ადგილზეც კი ვიდეოთა სამუშაოები გაჭრილი იყო გზა, რომ მე დაწებულიყო შემოტანა შესაბამისად, ინერტული მასალის რო გზა გაეღო. ეს არის გატარებული მუშაობა და ვინ გააკეთა მაშინ ეს სამუშაო, თუ მუშაობა არ იყო დაწყებული? ვინ შეასრულა ეს სამუშაო? ეს სამუშაო ნამდვილად იყო დაწყებული სექტემბრის 9-ში და სამწუხაროდ გაჩერდა ოქტომბერში. მასალები გადაგზავნილია საგამოძიებო ორგანოებისთვის და დანარჩენს გვეტყვიან საგამოძიებო ორგანოები. ჩვენის ინფორმაციით იქ საკმაოდ მნიშვნელოვანი თანამდებობრივი დანაშაულია ჩადენილი ხელისუფლების ცვლილების პერიოდში, რაც ასევე ხაზგასასმელია. ეს ყველა სიახლეებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით, ასე რომ არ გადართოთ. ეს არის ქრონიკა 20 საათზე, განაგზავნოთ გამოშვებას. კანონი დევნილთა შესახებ იცვლება. ახალ რეგულაციებზე დევნილთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად უცხოელი ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციები მუშაობენ. სიღარიბის ღარსქვემოთ ყოფი იძულებით ადგილნაცვალი პირები, რომლებიც სოციალურად აუცილებლობისა და დევნილობის დახმარებას ერთდროულად ვერ იღებენ, ახალი რეგულაციის ძალაში შესვლის შემდეგ ორივე სახის დახმარებას მიიღებენ. ჯახი, ჩემი მეუღლე მაზლი და დედამთილი ჭუბერის უღელტეხილით გადმოვიდნენ. მას შემდეგ, რაც ჭუბერის გავლით აფხაზეთი დატოვა, 20 წელი გავიდა. ამ ხნის განმავლობაში სახელმწიფოსგან დევნილობისთვის ყოველთვიურად 22 ლარს იღებდა, თუმცა 3 წლის წინ ამ დახმარებაზე უარი თავად თქვა. სოციალურად დაუცველი სტატუსი რომ მოგვანიჭეს, ჩვენმა ოჯახმა უარი თქვა დევნილის დახმარებაზე. უარის მიზეზი სოციალურად დაუცველი სტატუსი გახდა, თუმცა მას შემდეგ, რაც ახალი კანონი ძალაში შევა, ირმა შარია იძულებით გადაადგილებული პირისა და სოციალურად დაუცველის დახმარებას ერთდროულად აიღებს. თუ დევნილის დახმარებაზე უარს ამბობდით, უნდა თანხმობა მიგვეცა სოციალური დახმარების თანხაზე. ამ შემთხვევაში კანონში შევა ცვლილება, როდესაც დევნილს შეეძლება ორივე შემწეობა აიღოს, ანუ დევნილის შემწეობაც და სოციალურად დაუცველი თანხაც. კანონი დევნილთა შესახებ იცვლება. რა ფორმით შევა რეგულაცია ძალაში და დაიცავს თუ არა კანონი დევნილთა უფლებებს? კანონპროექტის დეტალებს დარახველძის უწყების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები და უცხოელი ექსპერტები სწავლობენ. დეტალურად განვიხილეთ ყველა ის საკითხი, რაც დევნილებს დაწუხებთ და ვეცადეთ, რომ კანონში მას შესაბამისი ასახვა ჰქონოდა. ამ კანონზე მუშაობაც სწორედ იძულებით გადაადგილებული პირებისთვის პრობლემების გრძელვადიან გადაჭრას ისახავს მიზნად.
ამოღებულია ტერმინი კომპაქტურად განსახლების ობიექტი და კერძო განსახლების ობიექტი. Შობლების მიერ არასრულწლოვანისათვის დევნილის სტატუსის არ მინიჭების შემთხვევაში სრულწლოვანების მიღწევისას პირს მიენიჭება დევნილის სტატუსი პირადი განცხადების საფუძველზე. Დევნილთა გრძელვადიანი საცხოვრებლით უზრუნველყოფამდე დევნილთა მართლმზომიერ მფლობელობაში მქონე საცხოვრებელი ფართიდან არ ხდება დევნილების გამოსახლება, გარდა ცალკეული შემთხვევებისა. Გარდა ამისა, ახალი რეგულაცია დევნილებს თანაბარ პირობებში აყენებს. ყველა იზოლებით ადგილნაცვალი პირი დახმარების სახით ყოველთვიურად 35 ლარს მიიღებს. ასევე ახალ კანონში დევნილთა მიერ მიტოვებული ქონების მემკვიდრეობით გადაცემასაც გაითვალისწინებენ. Შემოტანილი იქნა მრავალი ნორმა გაუმჯობესებული, რომელიც დევნილთა ოფას გაუმჯობესებს, მათ შორის გაუქმდა არაერთგვაროვანი მიდგომა დევნილთა სხვადასხვა ჯგუფებისადმი. Მოორგება თუ არა კანონი არსებულ რეალობას. რეგულაცია ძალაში ჯერ არ შესულა, თუმცა მასზე უფლებადამცველები უკვე მსჯელობენ. კანონში ჩაიდო დამატებითი მექანიზმები, რომელიც საშუალებას მოგცემს უფლებადამცველ ორგანიზაციებს უფრო მეტად იყოს დაცული დევნილთა უფლებები, სახელმწიფოს მხრიდან ეს ნაბიჯი პოზიტიურად უნდა შეფასდეს. Სანამ დევნილთა სამინისტროში დევნილთა შესახებ კანონის საბოლოო ვარიანტს მიიღებენ, ცვლილებები ჯერ სამინისტროებმა უნდა განიხილონ. ამის შესახებ რეგულაცია დასამტკიცებლად პარლამენტს გადაეგზავნება. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ლია მეორე ხობის ისტორიულ მონასტერს ეწვია და პარაკლისი გადაიხადა. პატრიარქმა ტაძრის წინამძღვარი მამა ილია ლომაია მიტრის ტარების უფლებით იღუმენი ანაკი გამშენებული ჯვრის ტარების უფლებით დააჯილდოვა. უზენესმა მონასტრის ტერიტორიაზე ახალდაშენებული საპატრიარქო რეზიდენციაც მოინახულა. ილია მეორემ დღის მეორე ნახევარში ფოთში გადაინაცვლა, სადაც მასთან ერთად სპეციალურად ფოთის საკათედრო ტაძრისთვის დაწერილი კოლხეთის ღვთისმშობლის ხატი გადააბრძანეს. ყოველდღიურად კი უზენესი განახლებულ საკათედრო ტაძარს აკურთხებს. Ურისადაც კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას ამ დიდებულ დღეს აღდგომის შვიდეულში და შევთხო უფალს, რომ უფალმა ძალიერსათვისა მოსცეს, უფალმა აკურთხოს ერითვისი მშვიდობით. მშვიდობა და კურთხევა, მთლიანობა, ურთიერთ პატივის ცემა, სიყვარული მოგმადლოს უფალმა. დალოცული და გახარებული იყავი თქვენ და სრულიად საქართველო. ამინ. ქრისტე ასწია. დღეს ხობის მონასტერს ეწვია პატრიარქი. ეს არის ძალიან დიდი დღესასწაული ხობისთვის და სამეგრელოსთვის. აღავლინა პარაკლისი და ხვალ მოხდება ფოთის საკათედრო ტაძრის ხატის წაბრძანება, კურთხევა და რა ვიცი, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაულია ესეც. ინდური ტატა ჯგუფი და ნორვეგული კლინ ენერჯი საქართველოს ენერგეტიკაში 700 მილიონ დოლარს ჩადებენ. ახალი ჰიდროელექტროსადგურები აჭარაში აშენდება, კომპანიებმა დოკუმენტი ინდოეთში გააფორმეს. ერთობლივ პროექტში 20%-იანი წილი საერთაშორისო საფინანსო კორპორაციას ექნება. 400 მეგავატიანი პროექტი ორ ეტაპად განხორციელდება, სამუშაოს პირველი ნაწილი 2016 წელს დასრულდება. დასრულებულია მიწების გამოსყიდვის პროცესი და უკვე დაიწყო ამ ინვესტორმა მშენებლობის ნებართვაზე მუშაობა, შეიტანა უკვე მშენებლობის ნებართვის ეკონომიკის სამინისტროში, ძალიან მალე მიმართავს ასევე გარემოსდაცვის სამინისტროს. შესაძლოა უკვე მაისის ბოლოს რუსეთში მაღაზიის დახლებზე ქართული ღვინო დაბრუნდეს. საწარმოების საბოლოო ნებართვას ნებართვის მოლოდინში არიან, 7 კომპანია კი უკვე სააქციზო ნებართვას ელოდება. მაგრამ კი სხვა ბაზრების ათვისებაზე მუშაობენ. როგორია მიმდინარე საექსპორტო სტატისტიკა? სანდრო ჯუფალაკიანი დაინტერესდა თემით. 13.773.000 დოლარი. იანვარ-მარტში საქართველოდან საქსტატის ინფორმაციით ამღიღებულების ნატურალური ღვინოები გავიდა. პირველი სამი თვის ციფრი წინა წლის მაჩვენებელს 3.500.000 დოლარით აღემატება. ის ფაქტი, რომ რუსეთის ბაზარი გაიხსნება, რა თქმა უნდა დაამატებს ამას კიდევ დაამატებით ექსპორტს, მაგრამ წელს გვაქვს 35%-იანი ზრდა წინა წელთან შედარებით. აქედან გამომდინარე, ქართული ღვინო ყოველ წელს უფრო და უფრო პოპულარული ხდება საერთაშორისო ბაზრებზე.
რუსეთში ექსპორტისთვის ემზადება ბადაგონი. იზა ბაგრატიონი ვარაუდობს, რომ ეტაპობრივად კომპანია წარმოების და ექსპორტის გაორმაგებას შეძლებს, თუმცა სხვა ბაზრების ათვისების პოლიტიკა გაგრძელდება. ჩვენ გვაქვს დიდი ბაზარი სხვადასხვა ევროპულ სახელმწიფო ქვეყანაში. ჩვენ ამ ბაზრებს, რა თქმა უნდა, ვინარჩუნებთ, ჩვენ ამ პარტნიორებს, რომელიც ამ წლების განმავლობაში შევიძინეთ, რა თქმა უნდა, მათი ერთგული რჩებით და დანარჩენ ჩვენს მიერ შესაძლებელ პროდუქციას უკვე მივაწოდებთ რუს მომხმარებელს. Სომელიეთა ასოციაციის პრეზიდენტი რუსეთიდან ცოტა ხნის წინ დაბრუნდა. სანქტ-პეტერბურგში მისი ინფორმაციით ორი წარმატებული დეგუსტაცია შედგა. შალვა ხეცურიანი რუსი ექსპერტების მიერ წარმოდგენილ ანალიტიკურ მონაცემებზე საუბრობს. ძირითად ნაწილს მაინც ალბათ წარმოადგენს კომერციული ხაზი, ჩვენი ღვინოების ესენი არიან. იგივე კაციტელი, საფერავი, ალაზნისველები და უშუალოდ ნახევრად შრალი ღვინოები, ეს ექვსი ძირითადი დასახელება, რომლის ფასი ალბათ სავარაუდოდ იქნება 400 მანეთამდე, 400 რუსულ რუბლამდე თაროზე. მეორე ხაზი, სადღაც დაახლოებით ალბათ 25-30 პროცენტი იქნება ჩვენი უკვე ასე ვთქვათ პრემიალური ხაზი, აგროწარმოშობის ღვინოები, კინძმრავული, ხვანჭკარა, მუკუზანი, წინანდალი და ასე შემდეგ. ეს არის დაახლოებით 450-დან 800-900 მანეთამდე. ძალიან პატარა ასე ვთქვათ ნაწილი და სეგმენტი იქნება პრემიალურ ღვინოებს. ქართული პროდუქცია, მათ შორის ალკოჰოლური, რუსულ ბაზარზე 2006 წლის შემდეგ არ შესულა. მოსკოვში გამართული მოლაპარაკებების და როსპოტრებნაძორის შემოწმების შემდეგ გენადი ონიშენკოს უწყება მწარმოებელთა უმრავლესობას მწვანე შუქი აუნთო. ვიდრე ქართული ღვინო რუსულ ბაზარზე გავა, მანამდე თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში უკვე მეოთხე ღვინის ფესტივალი გაიმართა. მასში მონაწილეობა ქართული ღვინის კომპანიებმა, ასევე მცირე მარნებმა და მევენახე გლეხებმა მიიღეს. ფესტივალის მიზანი ქართული ღვინის პოპულარიზაციაა. წარმო 30 დიდი კომპანია, მცირე და დიდი მარანი. გარდა ამისა 40-მდე ოჯახური საოჯახო მარანი არის წარმოდგენილი. წელს ჩვენ მეოთხედ ვატარებთ ამ ფესტივალს. ძალიან წარმატებული წარმატება აღმოჩნდა, ძალიან ბევრი ოჯახური მარნისთვის თუ დიდი კომპანიისთვის იყო ეს გამამხნევებელი. წელს ჩვენ აქტიურად ჩავერთეთ, ერთ-ერთი ხარდამჭერები ვართ აქტიური. ქართული ღვინო ძალიან პოპულარულია, ძალიან საინტერესოა, რომ აქ წარმოდგენილია ფერმერული მეურნეობები, ანუ წოდებული გლეხური ღვინო, რაც ასევე ძალიან დიდი პოტენციალი ჰქონია. ზოგადად ქართული ღვინის დაცვის კუთხით ძალიან ბევრი რამე გაკეთა მართლმადიდებელ პერიოდში. ეხლა დსთ-ს სივრცეში მიდის, ვთქვათ, ჩვენი აგროწარმოშობის დასახელებების დაცვა. ყაზახეთში დამთავრდა უკვე პროცედურები, ეხლა ბელორუსიაში მთავრდება. უკრაინაში მიმდინარეობს ეს პროცესი, რუსეთში დაიწყება ძალიან მალე და ჩინეთში ასევე, და საქართველოს ღვინო იქნება ერთ-ერთი დაცული ღვინო, შეიძლება ითქვას, ყოველ შემთხვევაში სამართლებრივად. ღვინის ფესტივალი ერთ-ერთი გამორჩეულია და წლიდან წლამდე ჩვენ ისევე როგორც შემადგენლობით, თუმცა რომ სულ ახალი და ახალი პატარ-პატარა კომპანია ემატება და ეს გარდა დიდი ტრადიციული კომპანიებისა, სულ უფრო და უფრო მეტი არის პატარა ოჯახური ღვინო და ასე შემდეგ. ეს ჩვენი კულტურის, არა მარტო გასტრონომიის, ამიტომ კულტურის შემადგენელი ნაწილია. დღეს ვასიახლებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით, ასე რომ დაგვეულებთ. ეს არის ქრონიკა 20 საათზე. განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო 2550 ერთეული ელექტროშოკის შეძენას გეგმავს. სატენდერო დოკუმენტაცია კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე 7 მაისს განთავსდა. დოკუმენტაციის მიხედვით ელექტროშოკების საერთო ჯამური ღირებულება 627500 ლარს შეადგენს. შინაგან საქმეთა სამინისტრო საქონელზე არანაკლებ 2 წლიან გარანტიას ითხოვს. ცალოვანი უწყება ტენდერს ავტომანქანის ვიდეო სამეთვალყურეო სისტემაზე, დაცხადებს ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურში ადასტურებენ. გორის მუნიციპალიტეტის 23 სოფელს სარწყავი წყლის პრობლემა აღარ ექნება. ტირიფონის საირიგაციო სისტემის მაგისტრალური არხის რეაბილიტაციის შედეგად 5000 ჰექტარზე მეტი მიწის ფართობი მოირწყვება. სამუშაოები შარშან აგვისტოში მუნიციპალური განვითარების ფონდის მხარდაჭერით და ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს დაფინანსებით დაიწყო. მისი ღირებულება 13 მილიონი ლარია. პარალელურად მიმდინარეობს სალთვისის სარწყავი არხის რეაბილიტაციაც, რომლის დასრულების შემდეგ ირიგაციის პრობლემა კიდევ 20-მდე სოფელს მოეხსნება. ტირიფონის არხი ოკუპირებული ტერიტორიის საზღვარს მიუყვება და მისი სათავე ნაგებობა ცხინვალშია განთავსებული. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ არხი ცხინვალის დე ფაქტო ხელისუფლებამ გადაკეტა.
შეიძლება ყველა ძირითად პრიორიტეტს რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ეს არის სოფლის მეურნეობის ხარდაჭერა და რეალურად ეს პროექტი ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტულია ჩვენთვის ეს არის ადგილობრივი მოსახლეობის ჩართვა დასაქმება და ასევე რაც დიდი ხნის მანძილზე იყო პრობლემა ეს არის ხარისხი თქვენ ხედავთ რომ მნიშვნელოვნად შეიცვალა ხარისხის მიმართ მიდგომა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ყველა ახალი ობიექტის გახსნა არის განსაკუთრებით სასიხარულო ჩვენ ფერმერებს შევკვირდით რომ წყლის სეზონია ამ წელიწადს იქნებოდა ბევრად უფრო კარგად ორგანიზებული ვიდრე გასულ წლებში რასაც პირდებით რეალურად ამის განხორციელება იწყება მნიშვნელოვანი პროექტია როგორც სოციალური ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით სოციალური თვალსაზრისით მნიშვნელოვანია იმდენად რამდენადაც აქ ცხოვრობ ძირითადად სასოფლო სამეურნეო საქმიანობით დაკავებული მოსახლეობა და თუ ისინი არ გამოიყენებენ და ვერ გამოიყენებენ ამ სისტემას ესეთ შემთხვევაში მნიშვნელოვნად შემცირდება მათი შემოსავლები მილანი კალაძის მეგობრების წინააღმდეგ კახა კალაძის გამოსამშვიდობელ მატჩზე ბილეთები 22 მაისიდან გაიყიდება და მისი ფასი 5-დან 10 ლარამდე იქნება. შემოსული თანხა საქველმოქმედო ღონისძიებებს მოხმარდება. მატჩის დეტალებზე მედიის წარმომადგენლებს ინფორმაცია საორგანიზაციო ჯგუფის ხელმძღვანელმა დავით მუჟირმა მიაწოდა. 31 მაისს დინამო არენაზე ქართველი გულშემატკივარი პავლო მალდინის, ალექსანდრო კოსტაკურტას, ანდრეი შევჩენკოს, კრისტიან ვიერის, ფილიპო ინძაგის, რუი კოშტესა და სხვა ცნობილ ფეხბურთელებს იხილავს. კალაძის მეგობრების გუნდი კი ჯერჯერობით დაკომპლექტებული არ არის მილანის წარმომადგენელი საქართველოში 15 მაისს ჩამოვა გუნდის მთავარი მწვრთნელი უკვე ცნობილია და ის კარლო ანჩელოტი იქნება. კალაძის გამოსამშვიდობელი მატჩი დინამო არენაზე 31 მაისს 20 საათსა და 30 წუთზე დაიწყება. გუნდი კახას მეგობრების გუნდს დაუპირისპირდება. კახას მეგობრების გუნდი იქნება ინტერნაციონალური, რამოდენიმე ქვეყნიდან იქნებიან მისი მეგობრები წარმოდგენილი. ამ ეტაპზე კახას მეგობრების გუნდის რომელიმე წევრის დასახელებიდან თავშევიკავებთ, თუმცა შემდეგ პრესკონფერენციაზე აუცილებლად გავაჟღერებთ შემადგენლობას. რაც შეეხება მილანის გუნდს, შემდეგ პრესკონფერენციაზე მთლიანი შემადგენლობა იქნება ცნობილი. ამ ეტაპზე მე შემიძლია რამოდენიმე მათგანი დავასახელო. მისი მეგობრები, ვისაც კახასთან ერთად უთამაშია მილანის შემადგენლობაში, მათ შორის არიან პაოლო მალდინი, ალესანდრო კოსტაკურტა, კრისტიან ვიერი, ანდრეი შევჩენკო, ფილიპო ინძაგი, სერჟინიო. ჩამოვლენ ისეთი ვარსკვლავები, რომლებიც არასდროს არ ყოფილან, არამარტო საქართველოში, არამედ აგრეთვე პოსტსაბჭოურ სივრცეში. მოკლედ, დიდი ზეიმისთვის მომემზადოთ კარგად. საქართველოს ბანკი არის 31 მაისს დაგეგმილი მატჩის წარმდგენი და რასაკურველია როგორც წარმდგენი და როგორც ზოგადად საქართველოს ბანკს შეშვენის აუცილებლად შევთავაზებ ძალიან ბევრ საინტერესო სიურპრიზს ჩვენს მომხმარებელსა და გულშემატკივარს. საპარლამენტო არჩევნები პაკისტანში ტერაქტებით დაიწყო. მარტო დღეს ქვეყანაში 4 აფეთქება მოხდა, აქედან 3 კარაჩიში, ერთი კი პეშავარში. საერთო ჯამში აფეთქების სერიამ 16 ადამიანი იმსხვერპლა, 40 მეტი კი დაშავდა. პირველი ორი ტერაქტი თვითმკვლელმა ტერორისტებმა განახორციელეს, მათ თავის საარჩევნო პროცესის დაწყებამდე ცოტა ხნით ადრე აიფეთქეს. ოთხი ადამიანი დაიღუპა, 23-მდე კი დაშავდა თურქეთში ორმაგი აფეთქების შედეგად. ტრაგედია სირიის საზღვართან ახლოს მოხდა. პირველი ბომბი რეიჰანლის ადმინისტრაციის შენობასთან ამოქმედა, მეორე კი საფოსტო განყოფილებასთან. მომხდარზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არცერთ დაჯგუფებას არ აუღია. საუბედუროთ, აფეთქება მძიმედ დაშავდა. ამ თემასთან დაკავშირებით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი კონკრეტული პროვინციის სირიასთან მეზობლობა. აფეთქება კი ამ საკითხის პროვოკაცია იყო. კაიროში ეგვიპტის ექს-პრეზიდენტის ხოსნი მუბარაქის განმეორებით ის სამართლო მოსმენა დაიწყო. პირველივე დღეს მოსამართლემ მუბარაქის ორ ადვოკატს სხდომებში მონაწილეობა უგზავნა. საქმე იმ დამცველებს ეხებათ, რომლებიც ეგვიპტის ექს-პრეზიდენტის ინტერესებს 2011 წლიდან იცავენ. სხვადასხვა ინფორმაციით გადაწყვეტილება მუბარაქის ინტერესების დამცველთა ხელმძღვანელმა მიიღო. შემდგომობა კი მოსამართლემ დააკმაყოფილა. დააკვლავს საქართველო. ნავთობპროდუქტების იმპორტიორმა კომპანია ვისოლმა ავტოპარკის მართვის სისტემის გოლაევის ერთობლივ ბაზარზე დანერგვის 4 წლის იუბილეა აღნიშნა. ღონისძიება შატო მუხრანში გაიმართა და მას სხვა სტუმრებთან ერთად ვისოლის შვილობილი კომპანიები და ბიზნეს პარტნიორები დაესწრნენ. ავტოპარკის მართვის სატელიტური სისტემით დღეისთვის 2000-მდე მომხმარებელი სარგებლობს. ორგანიზატორების განმარტებით გოლაევი იძლევა საწვავის ხარჯვის 20-30% შემცირების საშუალებას. ვისოლმა თავისი აქტიური კლიენტები ასლარიანი ვაუჩერები და სხვა ფასიანი საჩუქრები დააჯილდოვა. კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ვასილ ხორავამ აღნიშნა, რომ მომსახურების გაფართოების მიზნით უახლოეს პერიოდში ვისოლი თავის კლიენტებს სხვა სიახლეებსაც შესთავაზებს.
Ვისული ყოველთვის გამოირჩევა ნოვატორული პროდუქტებით. ჩვენი GoLive სისტემა წარმოადგენს ავტოპარკის მართვის ეფექტურ საშუალებას, სადაც მომხმარებელს ეძლევა საშუალება, რომ ეფექტურად მართოს თავისი ავტოპარკის გადაადგილება, მოძრაობა, საწვავის ხარჯვა. ეს დღესდღეობით საწვავის მაღალი ფასების პირობებში ძალიან ეფექტური არის. მე ერთი წელია ამ პროდუქტით ვსარგებლობ და სიმართლე გითხრა ძალიან კმაყოფილები ვარ. ჩვენ ვართ პროექტი სამცხე-ჯავახეთში და ძალიან გაგვიმარტივდა ამ პროდუქტით, ანუ ჩვენი კონტროლი, მანქანების მოძრაობა, შესაბამისად ძალიან კარგი პროდუქტია იმ თვალსაზრისით, რომ დანაზოგიც კარგი გამოდის. ვართ მაყოფილები და ყველას ურჩევდი, გამოიყენოს ეს პროდუქტი დანერგოს თავის წარმოებაში, რადგან ძალიან ეფექტურია, იძლევა როგორც ეკონომიურ ცვლილებას, აგრეთვე ინფორმირებულები ხართ ყველა ნებისმიერ საკითხზე, არის 24 საათიანი მომსახურება. უჩანეიშვილების საჩუქარი დიდ ესპანელ მხატვარს. დღეს სალვადორ დალის დაბადების დღეა. ფილმი ლეგენდარულ მხატვარზე ჰოლივუდში მოღვაწე ლევან და ირაკლი უჩანეიშვილების კომპანია ტურფა ინკორპორეიტმა გადაიღო, თუმცა მისი პრემიერა დალის 110 წლის იუბილეზე სწორედ ამ დღეს მომავალ წელს შედგება. შორნა კოპალეიშვილის ექსკლუზივი ქრონიკაში. აი გადავწყვიტეთ გადაგვიღო ფილმ სალვადორ დალის შუა ნაწილი, რომელიც არის ფილმში ინტერმიშენ, ანუ შესვენება ანტრაქტი. მომავალ წელს შეუსრულდება 110 წლის იუბილე ექნება დიდ მხატვარს და ჩვენს გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი ფილმი სწორედ აი ამ დღისთვის დავამთავროთ და გავაკეთოთ პრემიერა. სხვა ბევრი საინტერესო სცენებით ერთი წლის შემდეგ სწორედ ამ დღეს ლევან და ირაკლი უჩანეიშვილების ფილმი მსოფლიოს კინოეკრანებს დაიპყრობს. დალი, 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 ცნობილი მხატვრის ფაქსიმილიეს მიხედვით ამ სახელწოდების მოკლემეტრაჟიანი ფილმების სერია სრულმეტრაჟიან ფილმად იქცა. წინ იყო ესეთი სცენა, სადაც ფილმის აი ამ ანტრაქტისთვის იქნა შესრულებული ჩვენს მიერ დადგმული ცეკვა, სენსანსის მომაკვდავი გედი. ოღონდ თუ ეს კლასიკურ ვარიანტში არის ერთ სოლო ცეკვა, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ყოფილიყო სამი გედის ცეკვა. ეს ეხება პირდაპირ დალის ვილაში სამ გედს, თითქოს და ეს არის გაცოცხლებული გედები. და ამ ცეკვას ასრულებდნენ ქალბატონი ნინო ანანიაშვილი, ქალბატონი ირმან იოროძე და ქალბატონი კეთევან პაპალა. ფილმში სალვადორ დალისთან მეც სიახლოვეს მაყურებელი სწორედ იმ კამერით გადაღებული კადრებით იგრძნობს, რომელსაც მხატვარი საკუთარი კლიპების შექმნისას იყენებდა. სპეციალურად კინოსურათისთვის კატალონიური მუსიკაც დაიწერა. ყველაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ რაღაც ძალას უნდა გამოიკვლიოს და მონახოს ის მთავარი კვერცხი, სადაც არის რაღაც საიდუმლო დამარხული. იმის გამო, რომ დალი თვითონ იღებდა და მე როგორც დალი მიწევდა გადაღება, მეც ვიღებდი და ბატონი ირაკლი იღებდა მთლიან ესეთ ხეც. ეს არის Super 8 ეგრეთ წოდებული კამერა თავისი ფირით, რომელსაც ჭირდება გამჟღავნება, რომელსაც ჭირდება მთელი ეს პროცესი, რომელიც არის, ესე ვთქვათ, არაიული. სპეციალური მუსიკა იმ რეგიონიდან, საიდანაც დალი არის, ეს არის კატალონია, რომ ის მუსიკა ჩაგვეწერა და ჩვენ ჩავედით, ჩავწერეთ, მოძებნეთ ძალზე ნიჭიერი კომპოზიტორი, შემსრულებლები და ეს მუსიკა შედგა, რაც თავარია. ამერიკის, ბარსელონას და საფრანგეთის შემდეგ საქართველო და თბილისის ზღვის ხედი განსაკუთრებული სცენით და მიზეზით მოხვდა ფილმში. ბევრ ცნობილ ქართულ მსახიობთან ერთად ფილმში გალას ქართველი პერსონაჟიც ჩნდება. იყოს დალის ვილა, ხო, ფაქტურად აი არის როგორც ტყუპის ცალი იმ ხედის, რადგანაც ჩვენ აი აქ ვიღებდით და დაგვჭირდა ერთ-ერთი სცენისთვის გალა. გალას როლში თქვენ ნახავთ ნინო კორიძეს. ძმე ბუჩანეიშვილებს საქართველოში ყოველთვის ელიან. ისინი თბილისში სამი დღის წინ ჩამოვიდნენ. ჩვენ გვინდა
ჩვენი მწუხრი და გულის ტკივილი გამოხადოთ ბატონ ნოთარ მეღვინეთი ხუცესის გარდაცვალებით და წასვლით ამ ქვეყნიდან. მოეც უმშვენიერესი ხელოვნება დაგვიტოვა. მწუხრს ხინიცვლის უბედურებას ბედნიერება და ჩვენ ბედნიერება გვხვდა წილად გვენახა კიდევ ერთხელ ჯარისკაცის მამა. შემიძლია გითხრათ, რომ თუ ჩვენ მანამდე ვტიროდით ჩავთეთრი ფილმის ყურების დროს, გუშინ ფერადიც რომ ვტიროდით ამ ფილმის ყურების დროს, არაფერი შეცვლილა, ემოცია ისე ისე იყო და ქართული კაცის აი ამ ძალამ აღტაცებაში მოგვიყვანა. მისი სალვადორ დალისთან მსგავსება წლების წინ სერგო ფარაჯანოვმა აღმოაჩინა. ახლა კი რეჟისორის ამპლუაში მისი შთაგონება თავად დალია. დალის სიურეალის მსცმები, უჩენეიშვილები მხატვრის ასათი წლის იუბილეზე მუნჯი კინოს სახით რეალობად აქცევენ. დღესთვის სულ ეს იყო. მეორე შაბათამდე გემშვიდობით, ჩვიდობიან ღამეს გისურვებთ.